Să şemdeki, ha, ჩვენ ძალიან გაგუჭირდება ვილაპარაკოთ ამის იქით რა არის, იმიტომ რომ თვითონ ის უნდა ამბობდეს კონკრეტულ პასუხს გვაძლევდეს, ვინც აკეთებს ასეთი ტიპის განცხადებებს. აქედან გამომდინარე ძალიან ძნელია და შეაფასო ფაქტია, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელთან მიმართებით საზოგადოებაში წარსებობდა შეკითხვები. Შეკითხვები იყო დაკავშირებული პირველ რიგში ფინანსურ საკითხებთან, ვალებთან. ცოტა ადრე გაჩნდა შეკითხვები პიკთან მიმართებით, როდესაც ორმა გენერალმა დირექტორმა ერთი მხრივ საზოგადოებრივი აუწყებლის და მეორე მხრივ პიკის გააკეთა აბსოლუტურად განსხვავებული განმარტებები. ერთი ამბობდა, რომ გადარიცხა ფული, მეორე ამბობდა, რომ ფული არ გადმოურიცხიათ და ამიტომ ვერ გავეცით ხელფასი. შედეგად მივიღეთ ის, რომ ეს ტელევიზია ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით გაქრა სარბიელიდან, 450-მდე თუ არსებ ჟურნალისტი იმ მომენტისთვის დარჩა უმუშევარი. ასე რომ ძალიან ბევრი შეკითხვა არსებობდა და ჯობდა, რომ ეს შეკითხვები, ასე ვთქვათ, პასუხ გაუცემელი არ დარჩენილი იყო. Ну, ახლა მე მიმაჩნია, რომ ბატონ გია ჭანტურია არ არის ხლა გამოუცდელი ადამიანი ამ სფეროში, მას დიდი გამოცდილება აქვს. მე ვერ ვიტყვი, რომ ის ასე ვთქვათ, არ არის გაბედული პიროვნება. მე მინახავს, როდესაც მას გაუპროტესტებია სხვადასხვა დროს, მათ შორის პოლიტიკოსების განცხადებები შესულა კიდევაც ესე პირდაპირ კამათში მათთან. ასე რომ ჩემთვის ნელა წარმოსადგენია, თუ არსებობდა კიდე რაიმე მიზეზი და ეს არ თქვა ბატონმა გიამ, და თუ არსებობდა და არ თქვა, ნუ ეს კიდე რაღაცა დამატებითი, კიდე დამატებით კითხვებს არჩევ. მე ვფიქრობ, რომ მან თუ რამე არსებობს კიდე, აი ამის იქით, რაც რა განმარტებაც მან გააკეთა, ისა მან აუცილებლად უნდა თქვას, იმიტომ რომ უნდა დასრულდეს ეს რაღაცა ინსინუაციები და რაღაცა გაუგებარი საუბარი ამის უკანარი რა, ეს ვიღაცა მივიდა, მოვიდა, უთხრა, არ უთხრა, მოკლედ ეს მე მგონია არ ივარგებს და მე უბრალოდ ვთხოვდი ბატონ გიას, რომ ამ თუ რამე აქვს სათქმელი, თქვას პირდაპირ და არ თქვას, არ გადაიტანოს ეს, ასე ვთქვათ, მომავლისთვის. ეხლა თქვას ჯობია, იმიტომ რომ საზოგადოება ჭირდება სიმართლის გაგება, თუ არსებობს რამე, კიდე ვთხოვი მეორე. ბატონ ლაშა, საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდზეც მინდა კითხოთ. გია ხუხაშვილი საუბრობს იმაზე, რომ მხოლოდ გია ჭანტურიას პასუხისმგებლობა არ არის საკმარისი, რადგანაც პერსონალიების სულილება ზოგადად არაფერს არ შეცვლის დირექტორების შეცვლა. ის საუბრობს მთლიანად ბორდის სულილებაზე. თქვენ რა სიტყოდით აი ამასთან მიმართებაში? რამდენად შეიძლება ის პასუხისმგებლობა აიღოს, თუ უნდა აიღოს თუ არა ბორდმაც გარკვეული პასუხისმგებლობა ამაზე? Ეს რა არის? საერთოდ ეს თემა არის საკმაოდ ღრმა და ჩვენ გვჭირდება სერიოზული შელობა და დისკუსიები ზოგადად, რა არის ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რა არ მოგწონს, რა მოგწონს, როგორ ხედავთ, როგორ უნდა გამითარდეს და რას ნიშნავს აი ამ ასე ვთქვათ კითხვაზე პასუხის გაჩენა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კონცეფტი, რაც არის დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის, მოგწონს თუ არ მოგწონს, ამაში იგულისხმება ფორმირება ბორდის კომპეტენცია, რამდენად ეფექტურია ის კანონი, რომელიც განსაზღვრავს ბორდის, ასე ვთქვათ, შინაარს, რამდენად გამჭირვალე არის, აი სხვა შეიძლება ძალიან პრინციპული საკითხი, რამდენად გამჭირვალე არის დღეს საზოგადოებრივი მაუწყებელი, პირველ რიგში ფინანსურ გამჭირვალეობაზე საუბრობ, და რამდენად უზრუნველყოფს დღევანდელი კანონმდებლობა აი ამ ტიპის ფინანსურ გამჭირვალეობას საზოგადოებრივ მაუწყებლებს. იმიტომ რომ გახსოვთ ალბათ ის ამბავი, რადგანაც მე ვსაუბრობდი პიკთან დაკავშირებით, თუ იმ ვალებთან დაკავშირებით, რომელიც აღმოჩნდა, რომ აქვს საზოგადოებრივ მაუწყებლებს. აქედან დაიწყო ხო კონფლიქტი, როდესაც აღმოჩნდა, რომ რაღაც ვალი აქვთ, მე ვიღაცები შეგნიშევიდნენ შესამოწმებლად, ნუ სახელმწიფო
organoebi, sapinaso organoebi. Ეს მაშინ როდესაც 2010 წელს ვალები ჩამოაჭრეს, მერე კიდე რაღაცა 2 წელს განმავლობაში დაგროვდა ძალიან ბევრი და დიდი ვალი, რამდენიმე მილიონი. ყველაფერი ეს გვიბიძგებს, რომ დავფიქრდეთ რა გვინდა. Რამდენად ეხლა ფაქტია, რომ მათ შორის ეს ბორდი ეხლა პოლიტიკასთან ერთად არის ასევე სამართლებრივი საკითხები. ეს ბორდი ძირითადად იყო ერთი პოლიტიკური პარტიის გემოვნების და მათი პოლიტიკური ნების გამომხატველი, ხომ ფაქტია. ანუ წინა ხელისუფლების პერიოდში ბორდი შერჩევა ხდებოდა გარკვეული ასე ვთქვათ ნიშნით, ხომ? ხა ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვინდა რომ დავტოვოთ მსგავსი სისტემა და ასე ვთქვათ შევცვალოთ მხოლოდ ადამიანები ბორდის ან გენერალ დირექტორი, თუ ჩვენ უნდა ვიფიქროთ როგორ შევქმნათ ისეთი სისტემა, მათ შორის ბორდის, რომელიც იქნება მაქსიმალურად დაბალანსებული, იქნება უფრო მეტად პროფესიული ნიშნით, უფრო მეტად იქნება მიმართული თვითონ საზოგადოებრივი მაუწყებლის საკენ და არ იქნება მიმართული კანცელარიის თუ პარლამენტის თუ რაღაცა რომელიღაც სასახლეების. Რა თქმა უნდა, აქ საუბარი ხა მე მგონია რომ ჩვენ კომპლექსურად ახლებურად უნდა დავინახოთ ზოგადად ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი. ამისათვის ნუ რაღაცა დრო არსებობს, ეს არ არის 10 წელი და ასე წელი. მიხედვით იმისა რომ ზოგადად ეს პროცესი მუდმივია და ყოველთვის რაღაცა უნდა გაუმჯობესო, მაგრამ ფუნდამენტურად უნდა ასე თქვა შევხედოთ ამ ვითარებას. ამიტომაც გონია რომ ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრი ისეთია რომ უნდა აუცილებლად კანონი შეიცვალოს. ასევე მე არ მომწონს ის შემადგენლობა რომელიც არის დღეს ბორდის. მე შეიძლება ყველას არ ვეხები და ახლა იქ არიან კარგი შესაბამის, კარგი ცუც არ ვიტყოდი, რომ შესაბამება იმ პოზიციას რომელიც მათ უკავიათ, მაგრამ თავი და თავი მაინც არის ის განსაზღვროთ რა გვინდა. თუ ჩვენ ეს არ გავსაზღვრეთ, ვინც არ უნდა მოვიდეს იქ, მასაც მსგავსი პრობლემები შეექმნება. და ამიტომ გვინდა ჩვენ იქ ბორდი პროფესიული, მაღალი კომპეტენციით, ფინანსური გამჭვირვალეობა უნდა იყოს მაღალი, საზოგადოების ჩართულობა პროცესებში უნდა იყოს. ეხლა მე პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს სისტემა არის დახურული სისტემა. მიხედვით იმისა, თქვენ შეგიძლიათ Skype-ით რაღაცას უყუროთ და შემდეგ, ეს არ არის ღია სისტემები. ეხლა არსებობს ქვეყნები, სადაც სისტემები ბორდის საქმიანობის არის ბევრად უფრო გამჭვირვალე, ბევრად უფრო ღია. აი, აქეთკენ უნდა წავიდეთ და მე მგონია უნდა დავიწყოთ ეს დისკუსიები, როგორ ხედავთ და შემდეგ ვიფიქროთ უფრო კონკრეტულად კონკრეტულ ადამიანებზე. აი, თუ ჩვენ ამ ფარგლებს განსაზღვრავთ, მაშინ გამოვა სხვა რამე. Ну, დღეს არსებობს, მინდა გავაგრძელო ეს თემა, არსებობს განსხვავებული მიდგომები, რას ვაკეთებთ. უკვე არსებობს ეს მიდგომები. ზოგი ამბობს, რომ ну, ცუდი, ცუდი იყო გასაგებია, ცუდია გასაგებია, მაგრამ მოდი კიდე მოვითმინო და ეს ტრანსფორმაციას მოდი აქ გამოვიყენებთ რაღაცა ესეთ მიდგომებს და დავაცადოთ და იქ როტაცია მოხდება და თქვა 2 წელი ვიცადოთ და მე რაღაცები მოხდება. Ну, არსებობს უფრო განსხვავებული კეთრი მიდგომა, რომელიც აი იძახის, რომ რაღაც ვეცეთ ყველას და რაღაცა და ასე შემდეგ. Ну, ამაში იგულისხმება რაღაც დევნა და ძალიან ну, გასაგები ეს პოზიციაც, იმიტომ რომ ბევრი დაშავდა სამწუხარო ზოგადად. ეხლა ამ ბორდზე არა მაქვს ლაპარაკი მთლიანად, ბევრი რაღაცა ცუდი ხდებოდა ამ ქვეყანაში და ეს აგრესიაც გასაგებია. თუმცა უნდა ავწონოთ ყველაფერი და მე შევცვალოთ. მე მიმაჩნია, რომ სტრაფად უნდა მოხდეს ცვლილებები. არ ვიზიარებ იმ პოზიციას, რომ უნდა ველოდოთ ახლა განუსაზღვრელი დროით და 2 წელიწადი მეთვლი, რომ ძალიან დიდი დროა. ჩემი აზრით, ჩვენ ფუნდამენტალური ცვლილებები გვჭირდება და გვჭირდება ბევრად უფრო სტრაფად, ვიდრე ასე ვთქვათ ეს ლოდინის რეჟიმი რა. მაგრამ ეს უნდა განხორციელდეს, ვიმეორებ, კანონის ახალი კანონის და ახალი ასე თქვა ჩამოყალიბებული კონცეფციების საფუძველზე. ასევე ვისურვებდი, რომ ეს განხორ იყოს მაქსიმალურად შეთანხმები და დიდი ასე თქვა, რაც შეიძლება ხარ ყველაფერში ყველა ვერ დაგეთანხმება, მაგრამ რაც შეიძლება მეტი კონსენსუსი უნდა იქნეს მიღწეული, მათ შორის პოლიტიკურ ასე ძალებსა და აქტიურ სამოქალაქო ძალებს შორის. ბატონო შე, მე და კითხოთ, უნდა დადგეს თუ არა გია ჭანტურიას პასუხისგებლობის საკითხი, მიუხედავთ იმისა, რომ ის გადადგა და უკვე
თქვათ, გათავისუფლებულია და მეორე კითხვა აქვე, მისი შემცვლელი ვინ უნდა დაასახელოს თქვენი აზრით? Არა, კანონის მიხედვით შემცვლელს ასახელებს ბორდი. Ამისათვის ვადები მაუწყებლობის შესახებ, არა, კანონის მიხედვით ამას აკეთებს არსებული ბორდი, ნუ მას აქვს რაღაც პროცედურები, ვადები, ერთი თვე მერე კიდე რაღაც ერთი თვე. Მოგლედ არსებობს ეს კანონში მაუწყებლობის შესახებ გაწერილია. Ну, მე თვლი რომ ჩვენ ესე მარტივად ამ საკითხს ხარ და უნდა შევხედოთ. Რაც და მოგახსენეთ როგორც უნდა შევხედოთ, ხომ? Რაც შეეხება თვითონ ბატონ გიაჭანტურიას პასუხისგებლობის საკითხს, ну, ჯერთი მე არ გახლავართ სამართალდამცავ ორგანოების წარმომადგენელი. თუმცა სუბიექტური დამოკიდებულება მე გამაჩნია, მე თვლი რომ ძალიან ცუდი იქნება. ზოგადად თუ ჩვენ პროცესი აქეცავა, მე იმედი მაქვს რომ ის შემოწმება რომელიც არსებობს არ მიცემს არავის საფუძველს რომ მაგ მიმართულებით წავიდეს საქმე, იმიტომ რომ პასუხისგებლობები არსებობს სხვადასხვა ტიპის. Ну, არსებობს თქვათ დირექტორის პასუხი, რომელიც რაღაცას ვერ აკეთებს. Კი ბატონო, ეს და ნორმალური პრაქტიკაა, ვერ გააკეთა, წავიდა. Მოდი სხვა, შეიძლება სხვაგან წავიდეს, იქ უკეთესად გააკეთოს და ეხა ჭანტურია საკმაოდ ნიჭიერი ადამიანია, ვიცით, ეხა ბევრი რამე გვინახავს, ხო, მისი კარგად შესრულებული, რაღაცა გამოდის, რაღაცა არ გამოდის, რაღაცა გამოდის რაღაც დროში, რაღაც არ გამოდის. Ეხა ეს პრობლემა არ არის, ადამიანები ვართ, გასაგებია, ხო? Მაგრამ ვიმეორებ, რომ ნამდვილად არ ვისურვებდი მე, რომ ამას სხვა ინტერპრეტაცია მიიღოს და სხვა რაღაცები აღმოჩნდეს. ეხლა თუ რაღაცა არის, ცხადე არ თული იქნება ლაპარაკი, რომ თვალი დავხუჭოთ, მაგრამ აი გულწრფელად გეუბნებით, ადამიანურადაც, აი როგორც გინდათ გავიგეთ, ნამდვილად არ ვისურვებდი რომ ამას სხვა გაგრძელება ქონდეს, იმიტომ ეს არ იქნებოდა კარგი პრეცედენტი, მათ შორის ჩვენი ქვეყნისთვის, ზოგადად განვითარ ბევრი ფაქტორის გამო, მედიისთვის და ასე შემდეგ. იმიტომ ეს ძალიან ესე თქვა მნიშვნელოვანი საკითხია. Ბატონო, თქვენ თქვით, რომ აუცილებელია კანონშიც მოხდეს ცვლილება მაუწყებლის შესახებ და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა დრო დაჭირდება აი ამ ყველაფერს, თქვა დღეიდან რომ დაიწყოს მოქმედებები, რომ იყოს თანხმობა საზოგადოებასა და თუნდაც ხელისუფლებას შორის, რა ვადებში უნდა განხორციელდეს ეს ყველაფერი? იცით რა არის, დაკმორთული შეკითხვა ხარ, რაც შეეხება კანონში ცვლილებებს, ჩვენ წინა პარლამენტში ჯგუფმა, საინიციატივო ჯგუფმა შევიტანეთ კანონპროექტი, მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებლის რეფორმასთან დაკავშირებით. Ეს არ არის ის თემა, რომელიც აი ხა ჩამ თავში დაგვეცა და არ ვიცით რა უნდა ვქნათ. არ არის ესე, გვაქვს გარკვეული მოსაზრებები. Ეს მოსაზრებები ზოგიერთი ასე ვთქვათ პოლიტიკოსისთვის, დეპუტატისთვის, საზოგადოებრივი ორგანიზაციებისთვის ცნობილია, იმიტომ ამის თაობაზე ბევრჯერ ღიათერითაც და ასე შემდეგ გაზეთის მუცელ ვისაუბრია. Თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ დღეს საჭიროა გარკვეული გადამუშავება, იმიტომ რომ ახალი ვითარება სხვა გამოცდილება დაგროვდა და ამ თვალსაზრისითაც მუშაობთ. ეხლა ჩვენ შეიძლება სხვა ჯგუფებიც მუშაობენ, მეუბნად არ ვიცი და ასევე არ არის გამორიცხული, რომ პარლამენტშიც მიმდინარეობდეს რაღაცა მუშაობა. ყოველ შემთხვევაში მე ვამბობ იმას, რომ ჩვენ ვართ მზად რაღაცა ტიპის დისკუსიებისთვის უკვე. ვადები რა დაჭირდება, მე მგონია, რომ ჩვენ შეგვიძლია შემჭიდროებულ ვადებში საკმაოდ ბევრი დრო ამას არ უნდა წლები და რაღაც საუკუნე და ამ შემდეგ ძალიან სწრაფად თუ ამისი ინტერესი არის, უბრალოდ ეს მაინც მოულოდნელი იყო რაც მოხდა. დისკუსია პრინციპში დაწყებული იყო, მაგრამ ეს დააჩქარებს ეხა პროცესების ასე ვთქვათ განვითარებას. აქედან გამომდინარე მე ფიქრობ, რომ რაღაცა მოსაზრებები შეიძლება ამ თვეშიც უკვე იქნეს წარმოდგენილი საკანონმდებლო ინიციატივების თუ წინადადებების ფორმით და დანარჩენი ხა ჩვენზეა და ეხლაც მიმდინარეობს ესეც უკვე გარკვეულწილად ეს ფორმატია სადისკუსიო და ყველგან ლაპარაკობენ რა უქნათ, როგორ უქნათ. აქედან გამომდინარე მე მგონია, რომ აი არ ვიცი ეხლა რამდენად მოესწრება ამ თვეში ასეთი ტიპის თქვა პარლამენტში გადატანა კანონპროექტების, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება ძალიან ფორსირებულადაც იქნეს ეს გაკეთებული, შეიძლება ცოტა
შემდეგ აი მომოწეს როგორც კი დაიწყება მაშინა თუ მოხდეს ეს ყველაფერი. Რა თქმა უნდა, აქ პრობლემა ის არის, რომ ახალი დირექტორის არჩევას ასე ჭირდება ვადები. Მე არ ვისურვებდი, რომ ბორდი, ასე ვთქვათ, პარტიზანული მეთოდებით რაღაცები გააკეთოს. Ეს არ იქნება, კარგი იცით. Ეხლა არსებულსაც ეჭვები და ეს მე დღესაც მოვისმინე, რომ აი ეხლა ეს ისქნეს იმ და ახალი უნდა და მოკლედ მე რიგი რაღაც 6 თვე თუ ერთ შეეხება მოკლედ ასეთი სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს და ეჭვები და კითხვები და ნამდვილად არ ვისურვებდი, რომ ამ სცენარით ვიღაცამ და თუ მით უფრო თუ ამის უკან კიდე რაღაცა პოლიტიკური ინტერესებია და ვიღაცა ცდილობს რომ გაიძლიეროს პოზიციები და პოლიტიკური თამაში დაიწყო, ო რაც მოხდა დღეს და ეს არის არა ჭანტურიას ბატონ გიას დამო გადაწყვეტილება, არამედ ამის უკან რაღაცა თამაში და არის ხო, ნუ ეს არ იქნება. ამ თამაშს ვერავინ მოიგებს, უბრალოდ ვერ მოიგებს ის, ვინც თუ ეს თამაშია, ის ვინც ეს თამაში დაგეგმა, იმიტომ რომ აქ არ არსებობს მოგება. ამიტომ ჯობია რომ სხვანაირად წავიდეს საქმე, შევთანხმდეთ. შეთანხმებაში გულისხმობ საზოგადოებასაც, მედიის წარმომადგენლებსაც, ხარდია აქ ჩართულობას გულისხმობ, პოლიტიკურ ძალებსაც. საერთაშორისო მონაწილეობა ამ პროცესში იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. საერთაშორისოში გულისხმობ ექსპერტები და ეს უნდა იყოს ძალიან მაღალი ხარისხი დამჭერო, ჩვენ ავწონ შეიძლება არსებობს განსხვავებული შეხედულებები. ეს განსხვავებული არ ნიშნავს, რომ ერთი კარგია და დანარჩენი ყველა ცუდა. შეიძლება კარგი მოსაზრებებიც არსებობდეს, ამიტომ აი ესეთი დაფიქრებული გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ მომავალშიც არ აღმოჩნდეთ აი ესეთ რთულ სიტუაციაში, როცა რაღაცა ცვლილებები კიდე რაღაცა ცვლილებებს იწვევს და დაძაბულობა მატულობს და რაც თავარია, შეთანხმება უნდა შედგეს ერთ რამეზე, რომ არავის მომხრე და არავის მოწინააღმდეგე არ უნდა იყოს ამ თამაშით, არ უნდა ითამაშოს საზოგადოებამ აუცხადოს. საზოგადოებამ აუცხადოს რეალურად დაბალანსებული უნდა იყოს და არა ორითვის განმავლობაში შედარები დაბალანსებული, არამედ ეს პრინციპი არის თავიდან რომ ჩასადები ამ შეთანხმებაში. იმიტომ რომ აი სულ უყურებდი ხოლმე საზოგადოებამ აუცხებლის ასე თქვა თვით რეკლამას, როდესაც ვიღაცებს ალაპარაკებენ რომ აი როგორ ეს აუცხებელი, როგორ დაბალანსებული და ამ შემდეგ, ხა უმრავლესობას ამის თაობაზე ნუ არაერთგვაროვანი რეაქციები ქონდა, იმიტომ რომ ნუ ხო გვახსოვს ახლა ჩვენ ვიცით ხო ეს ორი თვის განმავლობაში რა ხდებოდა მანამდე, რა იყო ახლა ჩვენ ფულს ხო არ ვიხდით რომ ორი თვე იყოს ხო შედარებით დაბალანსებული, ფულს ვიხდით იმისათვის რომ ზოგადად ეს მაუწყებელი იყოს სხვანაირი ხო. დღეს როგორია ეს მაუწყებელი, მოდი შევხედოთ საინფორმაციო პოლიტიკა ხო როგორია. მე მაგალითად ძალიან ბევრი პრეტენზიები მაქვს როგორი პოლიტიკა საინფორმაციო ხო. აქედან გამომდინარე და ანუ არა მარტო მე შეიძლება ვწდები, მაგრამ ვიცი ხა საზოგადოებრივი აზრი ძალიან ბევრი ეჭვებია, კითხვებია, არ მოწონთ და ანუ ამას ყველაფერს უნდა გაუწიოთ ანგარიში და გონივრული გადაწყვეტება მიიღოთ. თავიდან განაცხადეთ, რომ თუ რაიმე არსებობს უზეწოლის მსგავსი ახლავე უნდა ისაუბროს ბატონმა იგივე ამის შესახებ. მაშინ როდესაც ვიცით, რომ ბატონი არჩეული იყო 2015 წლამდე და მან თავის დროზე როცა იყო საუბარი და მოთხოვნა რომ გადამდგარიყო, გააკეთა განცხადება რომ არსაწასვლას არაპირებდა მანამ სანამ არ ამოიწურებდა მისი ვადა. რამდენად შესაძლებელია რომ მართლა ყოფილიყო ზეწოლა? მე ვიცით რა არის, ნუ ეხლა ყველაფერია შესაძლებელი ხო? Ну, ცხადია რომ არსებობდა აი საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართ არსებობს ინტერესი. ზოგიერთ შემთხვევაში ინტერესი არის ჯანსაღი, ზოგიერთ შემთხვევაში არის ინტერესი არაჯანსაღი. Ну, არის პოლიტიკური ინტერესიც, იმიტომ მედია ჩვენ დემოკრატიაში, დემოკრატიულ სისტემებში ცხოვრების საუკუნოვანი გამოცდილება არა გვაქვს, ხო? ბუნებრივია, რომ ეხლა ბევრს არ ესმის და გონიათ, რომ განსაკუთრებით ხა პოლიტიკოსებს გონიათ, რომ მედია არის მათი იარაღი, ინსტრუმენტით საკუთარი მიზნების მიღწევაში. ხო ისინი ხო კი ამბობენ დამოუკიდებლობა ხარ, მაგრამ ამბობენ, რომ ეს ხა სიტყვებია, მაგრამ რეალობაში ცხოვრება უფრო დაუნდობელია, რთულია და ასე შემდეგ. ხო იცით არა, ხა თქვენ ხო იცით, რომ ეს ბევრი ესე ფიქრობს არა. აქედან გამომდინარე, ნუ არ ვიცი, ხა არაფერი არ არის ზოგადად გამორიცხული, მაგრამ ნუ ხა თუ გააქვს ესეთი პრობლემა, машин ратом арамбуп ткви იმიტომ რომ ну ხა ბევრჯერ მოგვისმენია ხო რომ არ ვამბობდი იმიტომ რომ რაღაცა ხო ну არ ვიცი იმიტომ რომ რაღაცა რა იმიტომ რომ რაღაცა ხო ხა გასაგებია რომ იქ პრობლემებია ეს პრობლემები დაკავშირებულია ვალებთან დაკავშირებულია რაღაცეებთან კიდე როგორც ჩანს
Da, nu este probleme bine, nu, rar ar irtule, mi tot, helpa sebe, gada sahteli, kragat sebe, ahoi, medikonda, to ceamu a cerde, nu, ha, șeid zleba, sori, ihoro, konda, amisi medie, ha, ce ne, seci arvicite, ha, egeți probleme, ha, rato arvicite, scoida peri, mi tot, ha, șeid zleba, individual, cehde, vigat, ha, tot, directos, ha, kargat, vicnut, mi-e, atom, ghiazda, nu, tot, cehde, vi, magram, es. Ეს არის ფუფუნება, მე მაქვს ამისი შესაძლებლობა, თქვა თუ ხა ვიცნობ და აურეკავ, როგორ ახარ გამარჯობა და მოდი ამიხსენე, მაგრამ საზოგადოებას მაც ხო უნდა იცოდეს, რაშია საქმე, რა ხდება. და ამიტომ ვიძახი, რომ იცით, უნდა გაიხსნას ყველაფერი რა. არა ვარ მე მომხრე, რომ რაღაცაზე ამოუკეროთ ხა თემა. Da, mere, garco, politicul, conjuncturist, datgomist, dros, ucpat, hau, imate indulgențe, mi-i vot mere, mama, oși. Podit, rab, tkoat, pirda, pira. Sa ce gveșala, sa dar ce gveșala, ce izleba, martla, ragața, obiectul, imeze, zebi, arse, hadamia, nebivart. Ho, arnișna, srome, ei spuli, sadat, sahșit, au, ei arnișna, samas, ho. Amitom, jobia, ro, ragața, ne-a gahsnile, bivu, cu tria, tu la para, cu tkoela peri, tkoat, dau dot, ta șemdec, vi picrot, rogor, ușuelo, tam sakmes, rea. Ușurat este, dar robot gulșe matkevre, dar mi tot roaie, ha, trebuie, ho, ara, ora, tada mi-a nebivat, ho, dar nerti mai suicinot, nerti mai tras, ultier tobe bigobs. Tasak argi halki ce arar se, su arma suicinot, ho, ta șoris, mi tot roaie. Minus se bi, plu, ho, las ragat sa, hani, kita, ora, hani, ket, ada mi-a nebivat, ami tot, da un dubloba ararisa, ho, las de sorigza. Sorigza aris, ertmanet, mă usmiot, gau got, ragat se bi, șeut, ho, ce elba, ada mi-a nimomin, ce arșe, sabame, ba, au ascuagan maram. Arunda gara arare se istoric zaro moucerat moschi potara sadat gada vagdot nagavši. Ho arare se istoric zaro. Amitom, gahsniloba, ce mi-a zis, are colaz de istoric zaro. Mi s-a tisul ragaca gavigot. Imtom, ne bi smieri ce mi-a zis, elba agmoce, ti mave situație. Ho esai moja dobuc reze arna vitre alot mudu. Amitom, me umrod picro prometi gahsniloba, jobiam situație. Citra, primul maestru s-a dacă și me arem acus informația ro gasartobi gahteba, me brandine da tuci, patoni mamu ca glonti da misi partnerebi, pirikit stilobino ca upro gazli ronda, upro mraval perovani da, ahali ahali si da imaton da, ca gapartoi baze picrobenda, upro asetkot gazli e baze, a da, ara pirikit asetkot da uitro e baze. Rače, heba, mezhriar, sac. Ac situația este tia, nu, hele supleba și moslu șemdec, rasat mi-am hedau, da, este ce mi-a zis gasa gebia, atom bizina Ivanișus, unda, rom, cae mijnos televizie. Pune privia, da, gasa gebia, vreo, tak, salbat, saciroa, o picreba, este ce ni sakmea, este misi sakmea, tu rogor unda muhteses, raformit unda muhtes. Da, rogor șeițului, șeițului, organizațiul samatului, forma, șeițului, gadaeți, șeic neba, ponte, așa, uamravi, scoas, homo sa zrebe, bigamuit, cu amestec, cu itulobis, arta șeițului, gamcerul obis, aset cu at recomandații, psat, da, nu, e sare, discuții, tema, da, ubrot, ratkman, da, arțme, meț, arme, ar, picropro, ha, dahuros, sorry, me, angonia, rotuitonați. Ese picrov des, urod mas, unda ro, sakutrebis, tangamovides, da, esme mesmis, da, sorry. Rače, eheva, da, hurva, sehla, nu, dalem zime, gada, scotileva, ikneva, da, ratona, da, hurva, rodesa, arsebus brandi, arsebus halhi, arsebus potenciali, da, es potenciali, a ce na, aira, iskoleve, matvili, širo, sakmat, magalia, potenciali, ha, zbiga, sa, si, bargera, magram, fakti, ar, ha, makurevele, haos, mezhriars. Sakmaut kargi khalkhi mushaobs ekhla ik ekhla zalen samtsukharoa ro ikidan natsili jurnalistebis amovida imitoro im jurnalistebsats me
sogiers uicinov da nu pati vsem da ragasa me imedim aks rom es problemebi daizleva aserom aserom nu i mainz pikropro es problema unda moguardes da unda moguardes iseti formit rom a es rtuli ase vtkvat barierebi daizlevs kha sazogadoi mauzqebs sat sheikhera amaze mi bevri amistavs bevri visaubre Mă gândeam că ჩვენ ai seriozuli scurtează gazreba, am colă procesisă. Rătcma unda, tăuare amutzană, că ni ră ariz de gheșe. Tăuare amutzană arisis rom media vacțiot, media smovat silot politicuri maximalot, că idealuri care mă arsă dar arsă, sunt maximalot smovat silot politicuri mahasiate politicuri. Puli, ant ik sadats ver atsileb, ik unda iqos maksimaluri kharisxi gamchirvaleobis. Ekhla khans dges tvats shoes konda konferentsia, romelis chavataret ramdenime adamianma tsarmovadginet ekspertebma, ekspertma nu mets monatsileobdi am protsesshi. Expertebi esreboden berni saertashoes organizatsia tsarmovadginet tsulilebebis paketi. Ați găsit smos pinașul gămcirualeuva, rares pinașul gămcirualeuva, picroptrom, upro magali chares cât pinașul gămcirualeuva ucirdeva, țin mediaș. Întoro ai ră răvitareba, ocolit, ctebi an mesa cu trebi arucit arien isin martla mesa cu trebi tu maga tucan vigatse bidganan. Da ragața puli ctebi, ragața arctebi, uamra insinuatiebi, gamuzebi biketebi, gansa cu trebuie ca sahem cipo puli romelit adre cina heli suplebis perioci. Mie dine boda media și eco bundovani, eco miucer de ceres, uithov de pu sa ra puli, ra contractia, ra to mie ci tam televizes, hmare, nuli. O, sa se martor și ca vedeti, ica țara ne regadă scotileva. Am tot am obținut ceva un avizo de tru rapul tanguac sacme. O dam talodes, rom tu i care era gata politicuri puli. Cei mai înscuiți s-au dineva. O întoarcere, tot tu zic neva. Nu, mi arăpesu am bob. Țuțcii am puzer, romeli cei zleva. Ragața sai da gata mi movida imi mașe. Ca ceva ragața nabije vii. Am imartule bit gada odgit. Ma ceva zic na cheli suple bizros. Parlament va miego. Magram epi cropro upro magali care schis. Gamciro ale bagcirdeva. Da, eseti gamciro ale barocono da magali ta sazogadori mautqebas chemi azet mzgavsi problemebi nakalebi ikneboda imitoro qvelaperi ikneboda nateli da rodesats shen gavaldebulebs amas kanoni upro mobilizebuli khar da daushvat nu ragatsa me nu ar davarkmebdi amas shetsdomas mara shen upro uketesat gegmav shen sakmianobas gansakutrebit finansebtan dakavshirebit imitoro qvelaperi nateli Ițirea răcei care va mențe așa am dinat mai auditor de săcmat magali care s-a trecut barul ce zustat mă gândeam răcui ce auditorul dascune bide control de ba maturis banki romelit papina se scoșe într-o șic pina suri gămcirole va răcmi uici magalia. Ho, ai sora de sari săcme rom rodesat arsebuș garantire buvat magali care s-a trecut pina suri gămcirole magali tăt auditis dascune bide cuvânt de ba. Srulat i cuque natelia nebismier shegiliat nakhot da chaikhel kho ar gavige me ar gonia tko rom mechre aghtan dakavshirebt es ar ar gonies gonia raga chorebi rat sheekheba sazogadov mauzqebas kha psikhologiuri tvasazrisis utsota ratkma unda problema rodesats vali gaqs rodesats valtan dakavshirebt problemeb rodesats chamogazeres erti vali ori tslis mere kide million mravon millioniani vali gaq gasagebega chemtvis rodesats shekha direktori da aseti zimetu erti gaq khelpasi gaq dasaregeb es ratkma unda albat garkoutsiat ukherkhulobas knis magram მე ცოტა ხნის წინ ვიდრე შემოხვიდოდი გავეცი პასუხი მე დიდი იმედი მაქვს რომ იქ იმის იქით არაფერია რა იმიტომ რომ ნამდვილად არ იქნება ეს კარგი ამას ვამბობ გულწრფელად რა და ნუ
amis ikit agar ikneba, ase tvkat problema. Tumsa, kho geunebit, kidev ambop rom tu rame mzgavsi an kide iqo amis ukan, me visurvebdi ro baton gia gamovides da amaz gia tvkat ra. Es ikneboda mistvisats da chventvisats uketesia. Madloba.